მიმდინარე კვირა ტრადიციულად საკმაოდ დატვირთული იყო როგორც ეკონომიკური და ბიზნეს სიახლეებით, ასევე პოლიტიკური ამბებით. დღეს პარასკევია და ტრადიციულად საქმიან საღამოში კვირის ყველაზე მნიშვნელოვან სიახლეებს BMG-ს მთავარი რედაქტორის მოადგილესთან შოთა ტყეშელაშვილთან მიმოვიხილოთ. შოთა, საღამოშიდობის. საღამოშიდობის. Moglet, დატვირთული იყო. Ეს კვირაც დაიწყოთ მთავარი სიახლით მაკროეკონომიკაში, რაც მოხდა ეროვნული ბანკის მონეტარული პოლიტიკის კომიტეტმა მიიღო რეფინანსირებასთან დაკავშირებით გადაწყვეტილება. Მოგვიყევი, რა იყო мотиваცია, რა არგუმენტები წარმოაჩინა ეროვნულმა ბანკმა, როცა შეამცირა რეფინანსირების განაკვეთი ქვეყანაში. Დიახ, გასულ კვირას ერთ-ერთი უმთავრესი მოვლენა სწორედ რეფინანსირების განაკვეთის შემცირება იყო, განაკვეთმა 10%-დან 0.5%-ული პუნქტით 9.5%-ამდე დაიწია და ამის შედეგად 180.000-ამდე მცესხებელს, მათ შორის 10.000-ობით პირსთვისაც იპოთეკური სასხი ჰქონდა აღებული ლარში, 9.5%-ით შეუმცირდება სასხის ყოველთვიური მომსახურება. Და ასეთი დიდი შემცირება ეროვნულმა ბანკმა მაისის შემდეგ პირველად განახორციელა, რადგან წინა შემცირებები, რასაც ჰქონდა ადგილი, 0.25%-ული პუნქტით იყო მხოლოდ. Და ამჯერად წლის ბოლომდე ეროვნულმა ბანკმა თავისი დანაპირები ფაქტობრივად შეასრულა და განსაზღვრული პარამეტრი, რაც წლის ბოლოსთვის დაახლოებით 9.5%-ამდე დაყვანას ნიშნავდა რეფინანსირების განაკვეთის, მოახდინა. Და ეს გადაწყვეტილება უკავშირდება შემცირებულ ინფლაციას, რადგანაც ნოემბერში ინფლაცია წლიურ წრილში მხოლოდ 0.1% იყო და ასეთი დაბალი ინფლაციის მაჩვენებელი ქვეყანაში 2016 წლის ნოემბრის შემდეგ არ დაფიქსირებულა. Სწორედ ამას მოყვა ეროვნული ბანკის ასეთი მკვეთრი გადაწყვეტილება რეფინანსირების განაკვეთის კლებასთან დაკავშირებით. Ცოტა შეგვიძლია თუ არა გადავაოცხოთ ამაზე და პარალელი გავავლოთ სხვა ცენტრალურ ბანკებთან მიმართებით, ხომ სწორედ ჩუნებენ ჯერჯერობით განაკვეთებს. თან საქართველოში ინფლაცია რეალურად დაძლეულია, ხო, ევროზონისგან, ამერიკის შეერთებული შტატებისგან განსხვავებით, რაც საინტერესო ტენდენცია არის, შეიძლება კარგი პარალელის გავლება ამერიკასთან, ევროზონასთან. ზოგადად ჩვენი რეგიონი ალბათ გამორჩეულია მონეტარული პოლიტიკის მიდგომით, რადგან ხედავთ, რომ სომხეთშიც მათ შორის ინფლაცია ლამის ნულთან ახლოს არის, მაგრამ იქაც განაკვეთები საკმაოდ მაღალია. Ხოლო დასავლეთში, მათ შორის ევროკავშირსა და ამერიკაში, ხედავთ, რომ განაკვეთები უბრალოდ გაყინულია ერთ ადგილზე 5.5-4.5%-ის ფარგლებში. Ну, საქართველოს, რა თქმა უნდა, რეგიონის მსგავს მონეტარულ პოლიტიკას ერჩევს. Შოთა, შეგვიძლია თუ არა გარკვეული პროგნოზის გაკეთება მომავალი წლის სტრატეგიასთან დაკავშირებით, სების კუთხით, რას გეგმავს ცენტრალური მარკეტინგი? ეროვნული ბანკი მოელის, რომ ინფლაცია მომდევნო წელს დაახლოებით 3-ზე მაჩვენებლის მიმდებარედ იქნება, საუბარი არის 3%-ზე და სავარაუდოდ გაგრძელდება მონეტარული პოლიტიკის შერბილება, ამასთან ის საბაზო ეფექტები, რაც მაღალ ეკონომიკურ ზრდას უკავშირდებოდა, მილევად რეჟიმშია და სავარაუდოდ ეკონომიკის წახალისების მიზნით ეროვნული ბანკი კიდევ გააგრძელებს რეფინანსირების განაკვეთის შემცირებას. ხო, თან ეკონომიკაზე ნამდვილად ვიცით, რომ რეფინანსირების განაკვეთს ერთგვარი ბუსტის მიცემა შეუძლია, როდესაც იგი მცირდება, რა თქმა უნდა. შემდეგ უკვე სესხის აღება მარტივდება და ეს, რა თქმა უნდა, ეკონომიკურ, რა თქმა უნდა ეკონომიკაზე უფრო მეტად, როგორც ინჟექციას ახდენს ქეშის მარტივად, რო ვთქვათ. Შოთა, კიდევ ერთი სიახლე, რაც გასულ კვირას უკვე გავრცელდა, უკავშირდებოდა რამბოლის კვლევას, რომელიც თბილისის მერიის სამომავლო განვითარების გეგმასთან არის დაკავშირებული. მოდი, მაყურებელს აუხსნათ, რას ამბობს რამბოლის კვლევარები, რა რეკომენდაციას აძლევენ ისინი თბილისის მერიას და შეიძლება თუ არა საერთოდაც ეს ცვლილებები რეალურად ვიხილოთ თბილისში. Დიახ, გასულ კვირას ცნობილი გახდა მერიის და აზიის განვითარების ბანკის დაკვეთით საკონსულტაციო კომპანია რამბოლის მიერ ჩატარებული კვლევები და გათვლები, რომელიც თბილისის სატრანსპორტო და ურბანული მობილობის განვითარების პოლიტიკას შეეხება. Და ძირითადი საკითხები, რომლებსაც ეს კვლევა შეეხება, არის საქალაქო ტრანსპორტის მოძრაობის გაუმჯობესება, ასევე მაცხოვრებლებისთვის უფრო მეტი სივრცის შეთავაზება ქუჩებში, რომ უფრო მეტი სასეირნო თუ სკვერი გაჩნდეს ქალაქში. თუმცა, რაც შეეხება ძირითად მაგისტრალებს, კომპანიის რეკომენდაციაა, რომ თბილისმა დაამატოს საგარეუბნო მატარებლები, რომლითაც მცხეთ
ხეთა და ქალაქი რუსთავი ასევე საერთაშორისო აეროპორტი დაუკავშირდებიან თბილისს და იქნება რეგულარული მიმოსვლა ასევე ახალი ტრამვაის ხაზის დამატებას, რაც დიდი დიხმის მიმართულებით არის რეკომენდებული. ასევე საუბარი არის თავისუფლების მოედანზე მოძრაობის წესების შეცვლაზე და მოედნის ცენტრში ახალი სკვერის მოწყობაზე. Am მიმართულებით. Ceota, კიდევ ერთი მნიშვნელოვანი სიახლე მიმდინარე კვირას, რომელიც გავრცელდა, უკავშირდება ერთგვარ დავას, რომელიც არსებობს ბოლოთოებს განმობაში, ჯანდაცვის სამინისტროსა და კერძო სექტორს შორის. Გავრცელდა განცხადება, რომელშიც სამინისტრომ აღნიშნა, რომ ზოგჯერ 1000%-იანი ფასდამატით ყიდნენ კომპანიები გარკვეულ მედიკამენტებს. Მოკლედ, რა პოზიცია აქვს ჯანდაცვის სამინისტროს, რა არგუმენტებს ემყარება ის განცხადება, რომელიც უწყებო გავრცელდა და რას ამბობენ ამის საპასუხოდ კერძო კომპანიების წარმომადგენლები? Diach, am curiași, ჯანდაცვის სამინისტრომ გავრცელა განცხადება, რომლის მიხედვითაც ზოგიერთი მედიკამენტი, საუბარი იყო ძირითადად წნევის დამწევებზე და სხვადასხვა პრეპარატებზე, 1000, 2000 და 3000%-ის ფასდამატით იყიდება. Ამასთან დაკავშირებით მწვავე რეაქცია ჰქონდათ ფარმაცევტულ კომპანიებს, რომლებმაც თავიანთი მონაცემები გაავრცელეს და კომპანიები აღნიშნავენ, რომ ქვეყანაში წამლების იმპორტით მხოლოდ ისინი არ არიან დაკავებული და ხშირია ისეთი მოწოდების ჯაჭვი, როდესაც სხვა კომპანიას შემოაქვს რაღაც მედიკამენტი და იმ კომპანიისგან ყიდულობენ ესენი ძირითადი ფარმაცევტული კომპანიები სწორედ მედიკამენტებს და მათთან უშუალოდ მათი სარეალიზაციო ქსელში ფასდამატები გაცილებით დაბალი არის, 20-30%-ის ფარგლებშია. ასე რომ ისევ სხვა რგოლზე მიანიშნა ფარმაცევტულმა სექტორმა ამ მიმართულებით, ძირითადმა აფთიაქების ქსელებმა. Ცოტა დიდი მადლობა, ტრადიციულად საკმაოდ დატვირთული მრავალმხრივად კვირა აღმოჩნდა.